საღამომ შედობის 17 საათი 10 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და მოკლედ ძალიან მიყვარს მე 4 შაბათი დღე და განსაკუთრებით 5 საათი როცა ჩვენს უდარდელ ტალღაზე ეთერში გადის გადაცემა გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორო დიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ასე რომ მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და სიყვარულით სავსე საღამოს და უახლოეს 1 საათს გისურვებთ ჩვენთან ერთად მოგესალმები მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, უსურვებთ წარმატებულ დღეს და დღეს გვექნება ისეთი თემები, რომელიც ალბათ ყველას აინტერესებს, ფინანსები, პროფესია და ის მნიშვნელოვანი ამბავი თუ როგორ უნდა გავიკვლიოთ გზა კარიერულ მწერვალ. ხო, აი ამ გზაზე. და ისე ამით, ეხლა თქვენთან ძალიან ბევრი ადამიანი მოდის და ძირითადად აი რომელ თემაზე უფრო უწევთ ხოლმე საუბარი? რომელი თემა უფრო მეტად აქტუალურია? რომელი უფრო მეტად აინტერესებს? ირაც საუბრებში ალბათ, ხო? პირველ საუბრებში ცით როგორ არის ყველა საყოფნის პრობლემები, ხო? Ну, ურთიერთობებზე, სიყვარულზე, უფრო საუბარი თუ იგივე იმ ფულზე? კომპლექსურად. კომპლექსურად. და გეტყვით რატომ? ფინანსები და პარტნიორული ურთიერთობა ერთმანეთთან არის დაკავშირებული. თუ ფინანსური პრობლემები გვაქვს, ალბათობა იმისა, რომ პარტნიორული ურთიერთობებში პრობლემები გქონდეს, შეიძლება თუ ჯანმრთელობის პრობლემა გვაქვს, შესაძლებელია პრობლემა გაჩნდეს ორივე სფეროში, ურთიერთობებშიც და მათ შორის ფინანსური კუთხით. ამიტომაც რაღაცნაირი უცნაური ბმა აქვს აი ამ სფეროებს და ძირითადად თუ მოგმართავენ ხოლმე მხოლოდ ურთიერთობების კუთხით, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო მარტივია ამ ყველაფრის გამოსწორება, ბედის ხაზების გახსნა, ჰარმონიზაცია და ასე შემდეგ. თუმცა სწორი პროფესიის არჩევა თუ არ ხდება ადამიანის მიერ და არის ეს კონცენტრებული განსაკუთრებული ზემოწეწოლა ოჯახისან გარემოს მხრიდან, აი ამ შემთხვევაში შეიძლება დაზიანდეს როგორც ჯანმრთელობა, ასევე პარტნიორული ურთიერთობები და ასევე და ყველაფერი მიიღოს თან. საკმაოდ ისე ადრეულ ასაკში გვიწევს ხოლმე პროფესიის შერჩევა. ხო ბასია, მე ვფიქრობ ადრეა მაინც, აი იგივე 18 წლის ასაკში, როცა სტუდენტი ხდები, იღებ გადაწყვეტილებას, არის იგივე ზეწოლა ოჯახის მხრიდან. ანუ ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა მოხდეს სწორი გათვლა? მე მაგალითად აი არ ვნანობ ის რაც დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი, მაგრამ ყოველთვის ამ წლებთან ერთად ვთვლიდი და სხვა შეიძლება თქვენც მითხარით აღნიშნეთ, როცა შედგა ჩვენი საუბარი იგივე პროფესიაზე, რომ თქვათ იგივე კარგი ექიმი გამოვიდა და ჩემ მხრიდან და ეს წლები მართლაც მაქვს, ანუ მაწუხებს ეს თემა, თუმცა ვთვლი რომ ეხლა უკვე დაგვიანებული. ხო, და აი როგორ უნდა მოხდეს სწორი შერჩევა? ხო, ნახეთ როგორ არის ძირითადად ესეთი შინაგანი ძახილი ენერგიის, რომ რა პროფესია უნდა იყოს, რა არის მისი მისია, ვინ უნდა გამოვიდეს, რაში რა არის მის, სად არის მისი ადგილი, ხო? აი ამ ყველაფერზე ბავშვობაში ასევე ვპასუხობთ, იმიტომ რომ ჩვენი თამაშის მიმართულება, რას თამაშობთ, რა მიმართულებითა ჩვენი ყურადღება, როგორ ვიქცევით ჩვენს თანატოლებში, ეს ყველაფერი უკვე მშობლის დაკვირვებულ თვალს არ უნდა გამოეპაროს. Ну, ესე იგი სწორი გზა ამირჩევია პირადად მე, იმიტომ რომ მე სულ ჩემთან უბანში მქონდა კონცერტები. ხო, ესე იგი სწორი გზა ამირჩევთ, კი, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვაქვს ეს მიმართულება, რაღაცას ვთამაშობთ, რაღაცა გვინდა, რაღაცით ვარ დაკავებული, ამითი ხედავთ, რომ აი იმ საზოგადოებაში, მცირე სოციუმში ჩვენ თავს ვიმკვიდრებთ, ესე იგი ეს არის ის ძლიერი ფონი, რომელიც მომავალში გაგყვება. ანუ მშობლები, ოჯახი და განსაკუთრებით ეს სივრცე ჩვენს ირგვლივ აკონცენტრირებს იმ ენერგიას, რა პროფესიასაც ჩვენ ვირჩევთ. და ხშირ შემთხვევაში მშობლებიც სუდად ერევიან კიდეც. ხშირია, რომ აი მე მინდა რომ შენ იყო ექიმი, გინდა თუ არა, ან იყო რაღაც ადვოკატი. რაღაცა ეს ორი სფერო შემდეგ შვილები. სხვათა შორის აგრესიული ფორმა ადამიანის ცხოვრებაში სუდად მოდის იქიდან, რომ მას არ აქვს
შესაბამისი ცოდნა, განათლება არ ყოფნის. ხო, აი ბავშვს უცხოვნებიან, რომ ისწავლე და ამის გამო უკვერიან, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ შობელს არ ყოფნის ცოდნა, არ აქვს გამოცდილება საჭირო იმისთვის, რომ სწორად აუხსნას აი ამ საგნის, ამ ინფორმაციის საჭიროება. ჩვენ ვაპირებდით ეზოთერიული კუთხით შეგვქნეს ეს სკოლა, რატომ უნდა ვისწავლოთ და ბავშვებისთვის გავაკეთებინა გარკვეული ლექციები, თემები, იმიტომ რომ არის ბავშვები, მოსწავლეები, რომელსაც ვეხმარებით. და გეგმავთ რომ განახორციელოთ ეს? კი, ახლო მომავალში არა, მაგრამ გეგმავთ. იმიტომ რომ მოუზარდებს, ახალგაზრდებს ჭირდება ინფორმაცია, რომ ვისწავლოთ კარგი, მაგრამ რატო უნდა ვისწავლო, ეს კითხვა ძალიან ბევრს უჩდება სამწუხაროდ, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, აი ამ ეპოქაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ის ფონი აგრესიული, რომ ეს სწავლა აუცილებელია, ეს სწავლა განსაკუთრებულად საჭიროა, თუ არა დაიჩაგრები და ის, რასაც ასე ვთქვათ, რითაც უნდათ რომ განახორციელონ ზემოქმედება და ზეწოლა ახალგაზრდაზე, რომ მისი ცნობიერება განვითარდეს, არის არასწორი აგრესიული ფორმა. ამიტომაც როგორც ყველა სფეროში ამას ჭირდება мотиваცია. ახალგაზრდა ადამიანი, ბავშვი, რომელიც იწყებს განვითარებას და მას ის უფთაფურცელია ჯერ და აქვს გარკვეული მონაცემები, თუ ამის სწორად გამოყენება, თუ ამის სწორად მიმართ ვარ მოხდა, ის არასდროს არ მოახერხებს იმ პროფესიაშიც კი, თუ მან იპოვა და შედგა რაღაცა კუთხით, იყოს ბოლომდე ბედნიერი. ბედნიერების რესურსი, ბედნიერების უნარიც, ასევე ისწავლება როგორც სიყვარული ისწავლება, ფინანსების კეთილდღეობის უნარებიც ისწავლება, ასევე ისწავლება უნარი როგორ ვისწავლოთ. თუ ამ შობელზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. შობელზე არის თავდაპირველ ეტაპს გულისხმობ. ცი რა, შობელმა უნდა არჩინოს უბრალოდ შობელმა უნდა მისცეს გაზარჩენის უნარი, უნდა მისცეს ის მთელი გამოცდილება და გადასცეს, რაც მას აქვს, მაგრამ რა ვქნათ იმ შემთხვევაში, როცა ეს გამოცდილება არ ყოფნის, ხო? საკმაოდ რთულია. შესაბამისად მე მინდა ვთქვა ის, რომ ნუმეროლოგია, ასტროლოგია და ეზოთერული მეცნიერები ადამიანებს უადვილებს, ბევრად უადვილებს, იპოვონ თავიანთი პროფესია და იპოვონ რა რესურსები აქვთ, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ მარტივად, ზედმეტი დაკვირვების გარეშე მის ტიპაჟზე, ხო, მოქმედებებზე, იქ უკვე ენერგეტიკაში აღწერილია რა უნარტვისებები აქვს ამ ადამიანს. შესაბამისად მარტივია დავაყენოთ სწორ გზაზე. აი ამ მეთოდით ის წარმატება, რაც 10 წელს უნდა მოვიდეს ადამიანის ცხოვრებაში, ალბათ 10 წელში, 10 წელიწადში, ხო, უფრო მარტივად შეძლებს ეს ადამიანი თავის განვითარებას. ამიტომაც გამიჯერეთ ის, რაც ნერვებს გიშლით, ის რაც ემოციებს, ის არ უნდა აკეთო ალბათ და არც უნდა ისწავლო. მე ვთვლი რომ ბავშვი იგივე სკოლაში არ უნდა დაავალდებულო ის რაღაცა გარკვეული საგნები, ხო, შეიძლება ტექნიკური და ჰუმანიტარული, ანუ ალბათ ის რაც მოსწონს ის უნდა აკეთოს. მე ესეთი მიდგომა მაქვს მაგალითად ჩემ შულთან. ადამიანები ხედავენ, ბავშვები აკვირდებიან მშობლებს და თუ მშობელი კითხულობს და ბავშვი მას უყურებს, მასაც აინტერესებს ეს გარკვეული ინფორმაცია, რა წერია იქ. ოღონდ ის უნდა მოხდეს იმას, რაც ბავშვი გაუცნობებელია, მის ქვეცნობიერი, ცნობიერი ჯერ კიდე არ არის გამყარებული, შედგება, მყარდება და რაღაცა კონკრეტულ ფორმას იღებს. აი ამიტომაც ჩვენ ვთვლით იმ გარემოებას, რომ ბავშვი თუ 5-დან 12 წლამდე სწორად შეასწავლეთ თუ როგორ უნდა ისწავლოს, თუ რა პროფესიის უნდა გახდეს, საოცრება მარა იმ პროფესიის გამოვა. ასე რომ გაითვალისწინეთ აუცილებლად, სხვათა შორის ის წმინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ეთერს ვიღავ საუბრობდით, რომ გვექნება კვირის პროგნოზი, ხო? ყოველ კვირას, ან შემდეგი ოთხშაბათიდან დავიწყებთ ამ თემას, პლუს ჩვენ სადიო მსმენელებს, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვისმენს, შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ უკვე გამოგვიგზავნოთ თქვენი დაბადების თარიღი, კონკრეტული კითხვა, ჩვენი Viber ნომერი 5-6-6-96-7000, საკონტაქტო ტელეფონი ნომერი გახლავთ 2-27-57-57 და ასევე იაქტიურეთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. და ჩვენ აუცილებლად ამოვიკითხავთ
ვაიბერზე უკვე ძალიან ბევრი ადამიანი აქტიურობს. ესე იგი, ჩვენ მომავალი კვირიდან გვექნება კვირის პროგნოზი, ასე ვთქვათ, უფრო რომ დავკონკრეტდეთ. ენერგეტიკული. Да, გარდა ამისა, ნახეთ, ვინც უკვე პროფესიული მიმართულებით ხართ, ხო, ანუ გაქვთ სურვილები, რომ რაღაც კონკრეტულ მიზნებს მიაღწიოთ. ამისთვის არის გამაძლიერებლები, რითა ჩვენ შეგვიძლია წარმატების ენერგია გავიძლიეროთ. აი, ადამიანს თუ აქვს ეს პროფესია, აქ მაყოფილიოს, მაგრამ პლუს უნდა რაღაცა გარკვეული იგივე ბიზნესის გაკეთება. Ну, დამატებით შემოსავალს გულის ხმობ. ეს მის მონაცემებში არის, თუ ეს მის ენერგეტიკაში არ არის შეთავსებადი ეს ბიზნესი, აუცილებლად წარუმატებელი იქნება. ამიტომაც უნდა და ეს როგორ უნდა გავარკვიოთ, ანუ ეზოთერიკოსთან თავისთავად უნდა გაიაროს ეს პირადი კონტაქტი უნდა შედგეს, იმიტომ რომ თუ პირადი კონტაქტი არ დადგინდეს, ზოგადად ამის დადგენა არ შეიძლება. არის პერიოდები, როცა ბიზნესის ან საქმის წამოწყება ან ახალ სამსახურში გადასვლა არის მეტად საშიში და ესეც გამოყენებული უნდა იყოს წორ დროს, წორ ადგილას დაწყებული ბიზნესი ყოველთვის იძლევა კარგ შედეგს, იძლევა წარმატებას. თუ პერიოდი არასწორია, თუ შენი სფერო არ არის და მიმართულებით მიდიხარ, ყოველთვის იქნება. ესე იგი, მაინც საბოლოოდ ვთანხმდებით, რომ ეს თემები იგივე განათლებას გულისხმო პროფესიას და ცალკე აღებულ ბიზნესს უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გავლა ეზოთერიკოსთან. სწორი რიცხვის შერჩევაც მე როგორც ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, იგივე მე თქვათ მსმენია ჩემი მეგობრებისგან, რომ თუნდაც საოპერაციო ადამიანი და როდის აჯობებს, რომ იგივე ეს ოპერაცია გააკეთდეს, როდის დაიწყოს ბიზნესი, ანუ რა თვეში, რომელ რიცხვში, ანუ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. სწორი გამოცვლა რომ მოხდეს და შემდეგ უკვე, ხო, რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. ნამდვილად აუცილებელია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ ყველაფერს არ გითვალისწინებთ, სამწუხაროდ დგება ისეთი შედეგები, რომელიც არ გვინდოდა რომ დამდგარი. აი ამ ყოველ ინცტრა არის, ვისაც ასტროლოგიის, ნუმეროლოგიის ეკლესიის არ სწავლს, ზედ ადამიანები ძირითადად არიან ბოროტები. მართლა? ესე იგი, შეგვიძლია რომ გავარკვიოთ ადამიანი ბოროტი არის თუ არა, ვკითხოთ ამ ყოველთვის სწავლს თუ არა. კი, ნახეთ, იმიტომ რომ თუ არც ღმერთის, არც ეშმაკის, არც ასტროლოგიის, არც ანუ არანაირი რწმენა ჩეულებები მას არ აქვს, ხო? და მისი სული არ ვითარდება, ესე იგი, მხოლოდ ცხეულის განვითარებით არის დაკავებული ადამიანი, თუ იმასაც არ ვითარებს, იმიტომ რომ გამოცდილება, ცოდნა, ინტელექტი განაპირობებს ადამიანში სწრაფას გარკვეული სულიერი მიდრეკილებების ჩამოყალიბებას და თუ ეს არ ხდება, აი ამ შემთხვევაში ადამიანში ის პირველანდელი ქვეცნობიერი ინსტინქტები იწევს მაღლა და ინსტინქტები ეს ადამიანს ბრძოლის რეჟიმში ამყოფებს და ბრძოლის რეჟიმი თქვენ იცით, რომ მეტად აგრესიული ფორმები არის გამოხატვის. ადამიანის აგრესია ზუსტად იქითაა წარმოებული, მან არ იცის როგორ უნდა ემოქმედოს, არ იცის როგორ უნდა გააკეთოს და მიზნის მისაღწევად ირჩევს ფორმას, რომელიც არის აგრესიული. ხო, ეს ძალიან ცუდია და საკმაოდ ბევრი ადამიანი გვხვდება მსგავსი. მინერალებსაც ალბათ აქვს ხო მნიშვნელობა? მინერალები და მსგავსი ენერგეტიკული დამხმარეები არის როგორც წამალი, ხო, როგორც ჩვენ სამედიცინო მიმართულებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი თავის ტკივილის დროს რაღაც გამაყუჩებელს სვამთ, ასევე აქვს მინერალებს დამატებითი ფუნქცია, გამაძლიერებელი ენერგია. ენერგია არის ის, რაც სამყაროს მართავს, თუ ენერგიას მართავთ და ვიცით მის შესახებ, შეგვიძლია რაღაცები კონცენტრირებულად შევცვალოთ, ხო, გამოვიწვიოთ ეს ამბავე, ეს სახლში, როცა ცუდი ენერგია, შენ გრძნობ, გეძინება, დაღლილი ხარ, თვალები გეხუჭება, ქონდა იდეები, აზრები, მაგრამ უცებ სადღაც გაქრა, კიდე რომ სახლი დაალოგო, მაგრამ ვერ ახერხებ რომ ეს გააკეთო. ასევე ავტომობილში შეიძლება იგივე ამბავი იყოს და სამეგობროში, აი მინერალები, აი ამ ნეგატიურ ველს, ნეგატიურ დამოკიდებულებას, რომელიც სამყაროს განმოდის, მაქსიმალურად ამცირებს და ხელს უშლის, რომ განვითარდეს ესეთი ხელშემშლელი ამბები ჩვენს ცხოვრებაში. თილისმების სწორად არჩევის შემთხვევაში და თუ ჩვენ ვიპოვეთ ის ქვა, რომელიც ჩვენია მხოლოდ და ჩვენ გვეხმარება, რომ წარმატებას მივაღწიოთ,
მაშინ საოცრებად დაგრძელდება ჩვენ ცხოვრებაში. რა არის ადამიანები ელოდებიან 10-15 წელი რომ რაღაც კონკრეტული შედეგი მათ ცხოვრებაში დადგეს. ერთი სწორი მინერალი და 10 ბედისწერა იწყებს გამოსწორებას. ჩვენ რა გვინდა ცხოვრებაში? ხო გვინდა რომ შედეგები დავდოთ, წარმატებულები ვიყოთ, მივახციოთ იმ მიზნებს, იმ გეგმებს რაც გვაქვს, ხო? აი მაგალითად არის ხარის თვალი, რომელიც პრობლემატურ წყვილს, რომელსაც შვილის გაჩენა ურთულდებათ, ეხმარება, ხო? მაგრამ თუ აქ ფიზიოლოგიური ჯანმრთელობის პრობლემები არის და თანდაყოლილი, ხელს უწყობს რომ ეს პრობლემები გაუმჯობესდეს, ხო? ანუ გამოკეთდეს და ისევაც სწორი დიაგნოზი ხელი შეეწყოს ამ ყველაფერს. ამიტომაც მინერალური ფორმა, თილისმები და ასე შემდეგ ადამიანს ეხმარება და არა გარანტია წარმატებისა და გარანტია იმისა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ რამდენად გვწამს, რამდენად გვჯერ, ამას მნიშვნელობა აქვს, ხო, თავისთავად კი. ზოგ შემთხვევაში საერთოდ არა აქვს, იმიტომ რომ არის ისეთი მინერალები, მაგალითად აი რადიაცია და ის ქვები, ხო, თუმცა არ დაიჯეროთ, მაინც მოქმედებს, ხო? მაინც. ხო, მაინც. გჯერა არ გჯერა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც უნდა გჯეროდეს რაღაცა იმ მინერალს, როცა ატარებ. აი ნახეთ, შენი ენერგეტიკითაც ალბათ უფრო აძლიერებ, არა, იმის ზემოქმედებას, ვიდრე რომ აი უბრალოდ გითხრეს, რომ ეს კარგია და უნდა გეკეთოს. ხო, აი ანალგინის გჯერათ თუ არ გჯერათ, დალეთ თავი თუ გთქვიოთ, გაგიყუჩთ. აი მე არ მეყუჩდება. აი ნახეთ, ზოგადად მაგის გამიტანო, მაგრამ აი მე ადამიანები, რომელიც არ უყურჩდება. ანუ არის სტატისტიკა, რომ აი ეს მინერალი აი 90%-ზე კარგად მუშაობს. ის 10% შეიძლება იყოს პრობლემატური თავისი ენერგიით და ასე შემდეგ და არ ექვემდებარებოდეს მკურნალობას, არ ექვემდებარებოდეს მსგავს ჩარევას. ეზოტერიკაში ესე არის. ადამიანები იმდენად ხანდახან არიან დაზიანებული, არ ექვემდებარებიან არანაირ. და შეიძლება ისიც ვიცით, რომ ცუდად აისახოს კიდეც. მინერალები, რა თქმა უნდა. ანუ სწორი შერჩევა არ იყოს და აქედა გამომდინარე. ნახეთ ადამიანს, რომელსაც აქვს ენერგია მოჭარბებული და ვაძრებთ ისეთ მინერალს, რომელიც ენერგიას უფრო უაქტიურებს, ხო? ეს ენერგია უკვე შეიძლება ძიბრძვის აძლიერებს და შეიძლება ადამიანი მიიყვანოს ცუდ შედეგებამდე. კვლევები, რომელიც ჩვენ გვაქვს და ვატარებთ ხშირად, აღმოჩენილი რომ ადამიანები თუ სწორ მინერალს არ ატარებენ, შეიძლება მათი ცხოვრება არასწორი მიმართულებით წაიყვანოს. არის ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენთან მოდიან პაციენტები და ამბობენ რომ აი ამ ქვას ვატარებ და როგორია ჩემთვის და აღმოჩენილია ბევრჯერ რომ ისეთი ქვა უტარებიათ, რომელიც არაფრით არ შეიძლება. პირიქით ცუდად აისახება. ცუდად მოქმედებს მათზე. ამიტომ დაკვირვებულად უნდა ვიყოთ. გარდა ამისა ჩვენ ვიცით რომ მნიშვნელობა ყველაფერს აქვს, მაგრამ აი ამას წინათ მეუბნები რომ ყველაფერს მნიშვნელობა ხო არ მივცემ და ამ აბალურ მდგომარეობაში თუ არ ვიცხოვრებ, რომ აი დღეს მთვარეს ეს დღე, კვირის ეს დღეა, იქ ქვეები აქ, ასე შემდეგ. ხო, ეს არის არჩევანი, ეს არის მიმართულება. ჩვენმა წინაპრებმა აი ამ ფორმით გამოგცეს გამოცდილება, ცოდნა, ხო? რა ვიცი, რამდენი საუკუნოვანი ისტორია აქვს ამ ყველაფერს და გამოცდილება და ცოდნა, არ ვიცი და შესაბამისად არჩევანი ადამიანი იქნება ცუდად, არჩევანი ადამიანი იქნება კარგად, არჩევანი ვიქნებით ბოროტებით უკეთილები და ასე შემდეგ. შენაკეთებ არჩევანს ვინ და როგორი გინდა რომ იყო. ყოველი დღე მთვარის ფაზები არ უნდა იცოდე, მაგრამ უნდა იცოდე ის აუცილებელი, რაც შენ ცხოვრებას. აი მაგალითად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ხვალ არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ხომ ასეა? ხვალ არის 7 აპრილი, კი ბატონო, ხარება და არის რაღაცა გარკვეული რიტუალები, რომელიც შეგვიძლია რომ ჩავატაროთ, ის რომ აგვიხდეს სურვილები და ვიყოთ გახარებულები და ბედნიერები და სიყვარულით სავსეები. დღე როგორი საინტერესო სახელით არის წარმოდგენილი? ხარება, სიხარულთან, ბედნიერებასთან, რაღაცა ისეთ მოვლენასთან ასოცირებული, რომელთაც ჩვენ ცხოვრებაში შეგვიძლია ესეთი ენერგია დადებითი პოზიტიური შემოვიტანოთ და გაგვიხარდეს რაღაცა. შემთხვევით არ არის. და გავახაროთ ხვებიც, ხო? იმიტომ რომ ხო, გადაგებს რომ ცი როგორ არის ჩვენი ხარება? ხარია, გინდა რომ სხვებსაც გაუზიარო შენი სიხარულეც, რაღაცა სიკეთე საკეთებ გინდა რომ გააზიარო, როცა გიყვარს გინდა რომ იყვირო და გააზიარო. აი ადამიანებს აქვთ უნარი რომ ბედნიერება დადებითი გააზიარო. აი უარყოფით, თუმცა ყველას არ გამოსდის მაინც. ხო, უარყოფით შემთხვევაში შეიძლება ნეგატიური ზემოქმედებების მაგა ჩავ კეთოს, ხო, არ თქვა ეს შემაწუხებელი ენერგია მაქსიმალურად ძირს დავწიოთ, მაგრამ
დადებითი ყოველთვის გვინდა რომ გარეთ გამოვიტანოთ. გამოვიტანოთ და თან კიდევ გვიბრუნდება კიდეც. ალბათ ამეთახმებით. კი, ბევრდება, ბევრდება. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ შემდეგი დღის რიტუალი, შემდეგნაირად, რომ პირველ რიგში თქვენ იცით, რომ აი ამ პერიოდის მანძილზე ეკლესიებში, ტაძრებში ტარდება სპეციალური გაწმენდის რიტუალები, ეს არის შვიდ გზის ცეცხლება, რომელიც მიღებული არის როგორც ყველა ცნობილი ერთ-ერთი ენერგეტიკული წმენდა, იმიტომ რომ ყველა იმ ცოდვებს დაგროვილ ნეგატივს აშორებს და მე ყველას, ვინც ჩვენ გვისმენს, გვიყურებს, ვურჩევ რომ აი ამ სახურებაში, ღვთისმსახურებაში ჩაერთონ. გარდა ამისა, ხის დარგვა, როგორც ჩვენ ამას ყოველთვის ამბობთ, რომ იმიტომ რომ ხე ახალი სიცოცხლეა, ხე არის ის ძალა, რომელიც ჩვენს ენერგიას, ჩვენს სურვილს აფიქსირებს სამყაროს დედას და მის ენერგიებს. ეს ყველაფერი ესმის და თუ ამას ჩვენ შეძლებ რომ პატარი დაიწყონ საფეხურებზე ახვიდე ნელა, შენ შეგიძლია ხვალ აღლუბალი განსაკუთრებით. კი, ეს აღნიშნე ჩვენ წყვილთან დაკავშირებითაც თქვით წინა გადაცემის დროს, რომ ერთი აღლუბლის ხეზეა ხო საუბარი, წყვილის შემთხვევა თუ ცალცაკე შეუძლიათ. შეუძლიათ, ანუ ნახეთ, აღლუბალი ამ პერიოდში განსაკუთრებულად საინტერესო არის, მაგრამ ყველა სხვა ხეც დადებითი არის. შეგიძლია დარგოთ თქვენ სახლში, ეზოში, ღია გრუნტში. ანუ ნიშნობა არ აქვს ხო? დახურულ გრუნტში და ასე შემდეგ, ამას ნიშნობა არ აქვს. თავარი არის, რომ ეს პროცესი რაღაც ახალი სიცოცხლის ენერგიის შეტანა მოხდეს. გარდა ამისა, თქვენ იგრძენით ალბათ აი ამ ორი დღის მანძილზე იყო განსაკუთრებული ნეგატიური პერიოდი, იმიტომ რომ ენერგია ისეთი არეული, აჩქარებული და დაპირისპირებული. და ჩვენ ხვალ აი ამ ნეგატივს აუცილებლად მოვიშორებთ, უბრალოდ დღეს დავიწყოთ აი ამ ყოლაფრისგან განთავისუფლება. დღეს დაანთეთ სანთელი და როცა უკვე დაიწყებს ეს სანთელი წვას, დადგით წყალი თქვენს თავთან იქ სადაც იძინებთ და თქვით რომ აი ეს წყალი ჩემს ფიქრებს, იმ ნეგატიურ ენერგიებს ჩემგან წაიღებს და ხვალ აი ამ წყლით, აი უბრალოდ აი ამ ბნელი ღამიდან ხვალ გათენებულ დღეზე მე გა ვნათდები, გავიხარებ და აღულსების სიხარულით და სიკეთით. როგორც ეს მთელი ღამე იქნება თქვენს თავთან და ხვალ რო გაიღვიძებთ აი ამ წყლით, ხელებს დაიბანთ და სახეს. მე აუცილებლად მინდოდა ამაზე მესაუბრად ჩვენს გადაცემაში. ეს არის დილის რიტუალები, დილის ყავა, დილის ჩაი და დილის აი ეს ბედნიერება, როცა ჩვენ პირველ ენერგიას ხო ვიღვიძებთ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ეზოთერიკაშიც და წარმატებული ადამიანებს ხშირად ეკითხებიან ხოლმე როგორ იწყებთ თქვენ. რა სწორედ დავიწყოთ დილა? როგორ იწყებთ? იმიტომ რომ დილა არის ის ძირითადი ამბავი, როცა ჩვენ ენერგიით ვივსებით, ენერგიით ვინთებით და მთელი დღის მანძილზე ის პირველი ნაფერწკალი მოხდება. არაფრით არ შეიძლება დილით ვინმეს ჩავეხუტოთ უცებ. თუნდაც ეს იყოს ჩვენი საყვარელი ადამიანი. აი როცა ჯერ კიდე უბარები ვართ, უთქმელები ვართ, ეხლა გავიღვიძეთ, ხო? ანუ პირველი ეს ენერგია ყოველთვის უნდა დარჩეს ცოტა ხნით თქვენთან და არ უნდა მოხდეს ამის გაზიარება. დამიჯერეთ, ეს ძალიან დიდი ზემოქმედება, იმიტომ რომ დილის პერიოდში ორგანიზმიდან გამოდის ის ხელი შემშელი ტოქსიკები, ენერგია. ცუდი და გარემოზე, ანუ სხეულზე, კანზე არის განთავსებული. ამიტომ პირველი აუცილებელი არის ხელ, პირის და სხეულის განბანა. აი ამ დროს უნდა თქვათ, რომ ძილის დროს მიღებული ნეგატივი, მთელი დღის მანძილზე დაგროვილი ენერგია დაეწაიღოს წყალმა, ჩამორეცხოს, წაიღოს, გამწმინდოს, გამათლიანოს. როგორც კი ჩვენ აი ამ პირველ ამბავს გავიკეთებ და ის ზოგადი ყოველდღიური რუტინა, რომელიც ყველა ადამიანს აქვს, ამას ჩავიტარებთ, აუცილებელია, როცა ჩვენ არ ვიცი, ვინმე ვიღაც ყავას სვამს, ვიღაც ჩაის, ხო, ვიღაც წყლით იწყებს, ვიღაცა სხვადასხვა წვენები და ასე შემდეგ, ყოველ შემთხვევაში სასმელი, რომელიც ჩვენ გვექნება, აუცილებელია, რომ დღის სურვილი ჩავიფიქროთ. იმიტომ რომ როგორ კეთდება დღის სურვილის ჩაფიქრება? შეიძლება ამას ინტუიციურად ბევრი ჩვენი მაყურებელი და მსმენელი უკვე აკეთებს, იმიტომ რომ ეხმარებიან ზემოთ. ნახეთ, ორივე ხელს კიდებთ, გრძნობთ, რომ ჩვენი ენერგიით თბება, ცოტათი სიყვარულის ენერგია გამოდის და გონებაში წარმოვიდგენთ, რომ
ღიმილის სმაილი, ხო, ეს სმაილი კი შეგვიძლია ჩავხატოთ, აი თითქოს ჭიქამ დაიწყო ჩვენი გაღიმება. შეგვიძლია ესეთი ჭიქაც ვიყიდოთ, მაგრამ წარმოსახოთ თუ ყოფნით, შეგვიძლია რომ ესე ზემოდან დაახატოთ და თქვათ, რომ დღევანდელი დღე არის სავსე, თლიანი, სიხარულით აღსავსე და მე მთელი დღის მანძილზე ვიქნები ენერგიული, წარმატებული და ყველა წარმატების კარი დღეს ჩემთვის იქნება ღია. და ვაკეთებთ პირველ, ესე ვთქვათ, კლუბს, ხო, პირველ მიღებას. აი ეს პირველი დღის რიტუალი, იმიტომ რომ სითხე ორგანიზმში ჩავა, გაიშლება უჯრედის დონემდე ეს წარმატების სიჯანსაღის ენერგია თქვენში ჩავა და დაგეხმარებათ მთელი დღის მანძილზე, რომ იყოთ კარგად. გარდა ამისა, ჩვენ როცა ვიცვა ტანის სამოს, ხო, ბერმა წარმატებულმა ადამიანმა ჩათვალო, რომ ტანსაცმელი არ უნდა გამოიცვალოს და უბრალოდ ერთი და იგივე, ხო, ერთი და იგივე ატარონ, თუნდაც ერთი სტილი, მაგრამ რა თქმა უნდა განახლებული ამბით, ხო. ნახეთ რა არის უცნაური, ჩვენ ყოველი ღილი, რომელსაც ვიკრავთ, კამარი, შნურები, ხო, თასმები უფრო სწორად და ასე შემდეგ, პიჯაკი, ყველაფერს აქვს თავისი მნიშვნელობა ხასიათის მიხედვით. ჩვენ შეგვიძლია სახელები დავარქვათ და მაგალითად თქვენი კამარი, ხო, იყოს დამცავი მთელი დღის მანძილზე მავნებლებისგან, იმიტომ რომ ჩვენს ირგვლივ შემაწუხებელი ადამიანები ბევრია. გვინდა არ გვინდა არიან, კი, ასე ვთქვი. განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ნახეთ, ადამიანს აურა პირველი ყველაზე საშიში წითელი ზონას ვიზახთ, არის 20-30 სანტიმეტრში, ხო? როცა ამ სფეროში ვიღაც ადამიანი შემოდის, ის ღიზიანდება და ერთვება აგრესია. აი მეტროში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როცა მჭიდროდ არიან, ხო, დილის პერიოდში გადაადგილდებენ, აი ამ დროს ბევრ ადამიანს უნვითარდება ეს წითელი ხაზი, რომ საფრთხეა, ვიღაცა უცხო ადამიანი შემოვიდა ჩემს ენერგეტიკულ ველში და სწრაფად თავიდან დავიწყოთ. აი ამ ყველაფრისგან დაცულები რომ ვიყოთ, მე გირჩევთ, რომ აი ყოველი სტანსაცმელი იქნება, ხო, კამარი, ფეხსაცმელები. ასე შემდეგ ჩავიცვათ შემდეგი დატვირთვით და მნიშვნელობით, რომ ეს დაიცავს ჩემს გზებს, ეს დაიცავს ჩემს სხეულს. ეს იქნება ჩემი აბჯარი ამ დღის მანძილზე, ვინც არ უნდა შემეხოს, ვინც არ უნდა მიყუროს, ვინც რა არ უნდა მითხრას, ჩემი დამცავი ფარი, ჩემი დამცავი გარსი იქნება ჩემთან. ნახეთ, აგრესია კიდე ადამიანებს ერთევათ იმ დროს, თუ ერთმანეთს ეჯახებიან, ხო, ეს ველის იმდენად მიჩტიურია, იმდენად სენსორული, იმდენად პირადია ეს სივრცე, რომ სხვა ადამიანი რომ შემოდის და გეხუტება, აი ამის სურვილიც არ გაქვს, უცხოთვა. ეს არის მხოლოდ ახლობლების, ვინც მართლა გვიყვარს იმ ადამიანებისთვის. თუმცა აი ამ სფეროს დაცვა დილიდან უნდა შევძლოთ. ესე იგი, ამ რიტუალებს თუ დავიცავთ, ფაქტიურად გარანტირებული გვექნება წარმატებული, ბედნიერი და სიყვარული სავსე დღე, როგორც მივხვდი. ანუ თავიდან სურვილის ჩაფიქრებით, ის რაც გვინდა რომ დღის განმავლობაში აგვიხდეს და შემდეგ უკვე ტანისამოსით შეგვიძლია განსაზღვროთ ის, რომ თავი დავიცვათ, ანუ ავითვალისგან. თქვენ ტანისამოსი შეიძლება იყოს აბჯარი, ყოველდღე ჩაცმული ენერგეტიკული დამცავი გარსი, რომელიც ყველაზე პრაქტიკულია, ყველაზე მარტივია, შეიძლება ესე ვთქვათ, და ამას ჩვენი წინაპრები ძალიან კარგად ახერხებდნენ. რაც შეეხება შემდეგს, ჩვენ რომ მივდივართ, ანუ როგორც კი გადავლახავთ საზღვარს ჩვენი სახლიდან, გავალთ აი ზღურბს ეძახიან, ხო, დამცავ კარიბჭის ზღურბლი ჩვენი კარებიდან, აუცილებლად უნდა წარმოთქვათ შემდეგ კი სიტყვები, რომ ჩემო ანგელო, ზიყავი ჩემთან, ჩემს მცველად და მფარველად, წამოდი ჩემთან ერთად და თქვენ აი ამითი მთელი გზის მანძილზე უხმობთ იმ თქვენს მფარველ ძალებს, რომელიც გეხმარებათ კარიერულ წინსვლაში და ასე შემდეგ. ნახეთ, საოცარი ამბავია, მე როცა მივდივარ რაღაცების შესაძენათან, მინდა კონკრეტული ტექნიკა, სამკაული, არა აქვს მნიშვნელობა რა. მე ყოველთვის აი ამ ჩემს მფარველ ძალას ვთხოვ, რომ მაპოვნენი ის, რომელიც ჩემია სწორე. მივდივარ ზუსტად იქ, პოვლობს და იმას ვყიდულობ, იმას რაც მინდა და სხვა არ მენახებ. ანუ არ ხდება თქვენი დახარჯული ენერგიის, ფინანსების ფლანგვა, იმიტომ რომ თუ თქვენ არასწორ ნივთებს შეიძინთ, ამით შეიძლება თქვენ დაზიანდეთ სამომავლოდ, ამიტომაც ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. კონფლიქტი დილით
დაუშვებელია ოჯახის წევრებთან, ბავშვებთან თუ რაც არ უნდა ჩაედინონ, არ შეხვიდეთ მათთან კონფლიქტში. დილით, როცა გაიღვიძებთ, ხშირია ნეგატიურ ხასიათზე გაღვიძება, იმიტომ რომ თქვი, რომ ეს ტოქსიკური ენერგია ჯერ კიდე დამცავი გარსით გარეთ არის და იცავს თქვენს მდგომარეობას. ამიტომ სანამ თავს არ მოიწესრიგებთ, ნუ დაინახებით. სანამ ამ რიტუალებს არ ჩავატარებთ, იგივე სატელეფონო ზარსაც თუ კი შევატყობთ, რომ ვინმე ისეთი რეკავს, რომელიც შეება ცუდად იმოქმედოს ჩვენ დღეზე და ჩვენზე, ანუ არ უპასუხოთ, ეს ყველაფერი ჩავატაროთ, დავასრულოთ და შემდეგ უკვე შეგვიძლია. აი, სანამ საკუთარი თავი არ მოიწესრიგებთ, ვიღაც ახლა იფიქრებს, რომ სად მაქვს ამის დრო. აი, რატომაც არა, ამ ყველაფრის ჩატარება ძალიან მალევე შეიძლება, თუ კი მოინდომებს ადამიანი. ნახეთ, მე ჩქარება, აი ბავშვი მყავს და ხვანი, მე სამსახურში ვარ, ისეც დამოგვიანდა დილით, გაგუძება როდის მოემზადები, ყავას ესე გაქცევის სვავ და ასე შემდეგ, თუმცა დამიჯერეთ წყნარ ჰარმონიულ დილას, რომ დანერგავთ. ასე ჰარმონიული ცხოვრება გექნება და ცხოვრება გექნება და კიდევ რა მაინტერესებს და შემდეგ ცირეს არეკლამო რგოლი, მე ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ ჩვენი Facebook გვერდი გახლავთ რადიო არ დაიდარდო, შემდეგ ჩართოს უკვე ჩვენს რადიო მსმენელებსაც დაუთმობთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იწერება ჯერ მთელი კვირის განმავლობაში და ეხლა უკვე გადაცემის დროს. Viber ნომერი 5986 96 7000, მოგწერეთ Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ 2 27 47 47-ზე და რა ჩეხება თქვენს რიტუალებს, არამ სარეკლამო რგოლს გავაჟღერებდე. არიან ადამიანები, თქვათ ძალიან ბევრის გამსვენია და პირადად მეც ვქონია რამოდენიმე წლის წინ, როცა გადავწყვიტე, რომ აი დღე უნდა დამეწყო პოზიტურად, იმიტომ რომ ესია საჭირო, თქვათ თავიდანვე შეიძლება ეს ყველაფერი არ გამოვიდეს და ისე არა ეწყოს. ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი ჭირდება, ხომ, რომ გაითავისო ეს ყველაფერი და შეძლო და რაღაცნაირი კავშირი შედგეს შენსა და სამყაროს შორის. ყველაფერი ხელს გიშლის, იმიტომ რომ მე მაშინ ხელი ჩავიქნიე, იმიტომ რომ აი რომ დავიწყე პირველი ორი დღე და ისე არ მოხდა, თქვათ როგორც დამარიგეს, რომ იცი ესე დაიწყე, ესე გააკეთე და ყველაფერი კარგად იქნება. თითქოს ყველაფერი უკუღმა შემომიტრიალდა პირადად მე. ისეთ რა არის, ჩვენ უნდა ვიყოთ ადეკვატურები. ან თუ რამე ცუდი ხდება, რა თქმა უნდა ვიყოთ სწორი აღქმით, რომ რაღაც ცუდი ხდება და რეაქცია უნდა ქონდეს რეალურად ადეკვატური შესაბამის სიტუაციის მიმართ. მაგრამ ყოველდღიურად შემახსენებლები უნდა გავაკეთოთ, აი მაგალითად შეიძლება სურათების სახით მაცივარზე, აი სმაილების, წარმატების შემახსენებლები. ის რასაც ზნეერება მოაქვს და გავიღიმებთ, ანუ აუცილებელია რომ ჩვენ ირგვლივ გვახსოვდეს რომ ყველაფერი არის კარგად. რაც არ უნდა ცუდად იყოს. ცუდად ცუდად ყოფნას ყოველთვის მოასწრებთ. კარგად ყოფნა შეიძლება თითქოს არ დაგცალდეთ, ამიტომ დათქმით კარგად. დათქმით. და დრო მოვიდა უკვე ამ ჩართვაში ჩვენს რადიო მსმენელებს დაუთმოთ დრო და რაღაცნაირად დავეხმაროთ. ესე იგი პირველი გახლავთ 11-02-1990. ა უპირველეს ყოვლისა ჩვენს მაყურებელს ვთხოვთ იმას, რომ მათთვის საინტერესო თემები, როგორც დაბადების თარიღები, ესევე თემებიც გამოაგზავნოთ. კონკრეტული კითხვა რა იყოს, ხო, ალბათ და არა ზოგადზე საუბარი. მაგალითად შეიძლება არის თემები, რომელიც მათთვის უფრო საინტერესოა, ეს არის ოჯახზე, პარტნიორული ურთიერთობა, ან რაღაც კონკრეტული სიტუაციური კითხვა, რომელიც შეიძლება სხვებისთვის სასარგებლო იყოს და განმეხილოს, ხო? სხვათა შორის ეხლა გამახსენდა ამ თემასთან დაკავშირებით, სანამ ჩვენს რადიო მსმენელებს მივაქცევდეთ ყურადღებას. ერთ-ერთი რადიო მსმენელი შემეხმიანა ჩემი ეთერის დროს, მას აინტერესებდა, რომ ყოველი გადაწყვეტილების წინ რატომღაც მიმართავს კითხავს. ანუ საკუთ ხშირად დავდივარ, რომ სხვადასხვა მკითხავებში რომ მითხრან, ანუ მასალა სწორი გზა და რამდენად სწორი არისო და შეიძლება თუ არა რომ რაღაცა დაგვარიგოს, ანუ ამ თემას ჩამოშორდეთ თუ როგორ გავაკეთოთო. ანუ მე მკითხეს, მე პასუხი არ მქონდა და ახლა მე თქვენ გეკითხებით. უპასუხოთ ამ კითხვას შემდეგნაირად, რომ ზოგადად უკეთესი არის პროფესიონალური კუთხით მივაქციოთ ამას ყურადღება, მიმართოთ თერიკოს ასტროლოგს, პროფესიონალ ადამიანს, რომელსაც ამმართულებით აქვს განათლება და პროგნოზირების საშუალება. თუ ჩვენ აღვიქოთ კითხავს მანტიკოს, რომელსაც აქვს ესე ვთქვათ არადაფუძნებული მეცნიერება ზე აგებული ამბავი და მუდმივად ცვალებადია, მან შეიძლება ერთ-ერთი კითხვაზე სხვადასხვანაირი პასუხი მოგცეთ, ორჯერ რომ დაუსვათ, ხო? შესაბამისად რაღაცით რომ გავამყაროთ ეს კუთხეს რომ მივხვეთ,
ამიტომ არსებობს მიზეს შედეგობრივი კანონი. თქვენი მოქმედებები რო იყოს სწორი და არ დაუშვათ შეცდომა რო გადაწყვეტილება სწორად მიიღოთ, აი როგორც სწორ კარგი იქნება ანდობთ თქვენს ჯანმრთელობას, ისევე კარგ ეზოტერიკოს ჯობია რომ ანდოთ ჩვენი ბედი და ჩვენი ცხოვრება. ანდოთ თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ დამიჯერეთ გადაწყვეტილებები არა ძალიან მნიშვნელოვანია. იმაზე მეტად ხანდახან ვიდრე ჯანმრთელობა ხოლმე, ამიტომ გაითვალისწინეთ აუცილებლად. იმედი მაქვს ის რადიო მსმენელი ახლა გვისმენს, ვისაც აინტერესებდა ეს ყველაფერი და პლუს ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ რომელ თემაზე გსურთ საუბარი იგივე შემდეგ ოთხ შაბათს, რომ წამოუჭრათ ჩვენს გადაცემაში რომელი თემა უფრო საინტერესოა თქვენთვის. პირველი რადიო მსმენელი ელენე 11-02-1990. აჰა, კითხვები არ დაუსვამთ? აა, ზოგადი აინტერესებს. ელენე, ხო? კი, ელენე. ელენე საკმაოდ საინტერესო ენერგეტიკული წყობა აქვს, მას აქვს უნარი იმისა, რომ მიაღწიოს სურვილებს, მიზნებს და წარმატებული იყოს სხვადასხვა სფეროში. ეს წელიწადი აქვს მოსამზადებელი პერიოდი, როცა ადარებს ბევრ რესურსებს ერთმანეთს და მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი პერიოდისთვის ემზადება, რომელიც ერთ წელიწადში უკვე დადგება. ამიტომაც სწორად უნდა გააკეთოს არჩევანი და დააკვირდეს მის ირგვლივ ადამიანებს, არ უნდა შეცდეს გადაწყვეტილების მიღების დროს და ასე შემდეგ. ელენეს აქვს ერთი ამბავი გამოსასწორებელი, მას მისი ენერგეტიკა ბოლომდე იმ შედეგებს ვერ იღებს, რაც მას სჭირდება, ვერ აბოლოებს იმ სურვილებს, რაც მისთვის ერთი მნიშვნელოვანია და ეს ხელი შემშელი ამბავი მან უნდა გამოასწოროს. პირველ რიგში უნდა ისწავლოს პატარა ამბების ბოლომდე მიყვანა. აი მაგალითად, რაღაცა დაიწყო, ენერგია არ იყო და თავი დაანება, ესე არ უნდა ქნას, უნდა დაამთავროს ბოლომდე, უნდა შეეწინააღმდეგოს ცოტათი თავის თავს, რომ შემდეგ უკვე ეს მის ცხოვრებაზეც აისახოს. მე ვურჩევდი მას თილისმას, რომელიც აი ამ ენერგიას მის ცხოვრებაში ცოტათი გაუმარტივებს მიზნების მიღწევას. ხო, კარგი ენერგია ცოტათი ვამპირების, ენერგეტიკული ვამპირების ზემოქმედებას განიცდის. კარგი, ჩემ ადამიანებში არ უნდა შეცდეს პარტნიორებში და ასე შემდეგ. ანუ ცოტა რთულია რომ არ შეცდე, მაგრამ ყურადღებით თუ იქნები, თუ შენ არ გინდა რომ ესე დაინახო და არა დახედავ ეს თავის მოტყუება, ეგე თავის შეიძლება ელენეს ესე დაემართოს, თავი მოიტყოს თუ დაინახოს, ასე რომ წინასწარ იყავით ყურადღებით. 2003 წლის 25 აგვისტო ნია, კარიერა ინტერესებს. 25 აგვისტო? აგვისტო, კი. კარიერა. ხო, ნიას განსაკუთრებული დაბადების თარიღი აქვს. ამ პროფესია რო ვიცოდეთ რა აქვს არჩეული, ზოგადად, ხო, ეს ძალიან კარგი იქნება. სამართალმცოდნეობა. ნახეთ, კარგად არის არჩეული, სწორად არის არჩეული, თუ ეს აქვს ნამდვილად არჩეული და ზოგადად კარიერული კუთხით მის ცხოვრებაში წარმატება აი ამ მიმართულებით აუცილებლად მონაცემები აქვს, იდეალური ენერგია აქვს, ძალიან კარგი. ყოველ შემთხვევაში მას წარმატება ექნება, მისი ძალა, მისი ეს უნარები მას ეხმარება იმაში, რომ კარიერულად სწორად, კარგად და წარმატებით წავიდეს. ძალიან გთხოვთ წაიკითხეთ 1995 წლის 5 იანვარი, 27 წლის, იურისტი ვარ პროფესიით, მაგრამ მაინტერესებს რომელია ჩემთვის შესაფერის პროფესია და საზღვარგარეთ წასვლის გასაგრძელებლად რომელი თვია ხელსაყრელი ან რომელი წელი. უღრმესი მადლობაო, თათია კვიციანი. ათას 95 წლის 5 იანვარი, აქ იმდენი SMS-ი იცვლება, რომ მისი პროფესია
პრინციპში სწორია. თუმცა ნახეთ რა არის აუცილებელი, მისი არის ასწავლოს, გადაცეს ინფორმაცია, დაეხმაროს ადამიანებს ეს თავისი კომუნიკაბელურობა ისწავლოს, ადამიანებთან ურთიერთობა ისწავლოს და თავისი შინაგანი ცოდნა გამოხატოს გარეთ სწორად და მაქსიმალურად აქტიურად მიიღოს ამ სოციუმის განვითარებაში მონაწილეობა. საზღვარგარეთ სასრულად მისთვის ყველაზე კარგი პერიოდი ალბათ იქნება 2024 წელი. თუმცა ხა კიდევ უნდა გადავამოწმოთ ერთ წუთით. ეს წელიწადიც კარგია. და შემდეგი ნახეთ როგორ არის შემდეგი 3 წელი აქვს ძალიან კარგი იმისთვის რომ მსგავსი ქმედებები განახორციელოს. ანუ ამ 3 წლის განმავლობაში ესე იგი შეუძლია მას რომ წავიდეს საზღვარგარეთ და იქნება წარმატებული. წარმატებული იქნება, მაგრამ ნახეთ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რომელ ქვეყანაში. იმიტომ რომ საზღვარგარეთი ბევრია, ხო, სხვადასხვა ქვეყნებია, სხვადასხვა ქვეყნებს თავისი ენერგია აქვს და ამ ადამიანისთვის უნდა იყოს შერჩეული ქვეყანა აბსოლუტურად სწორად რომ წარმატება ნახოს. თუმცა რომელი ქვეყანა იქნება კარგი, თუმცა აქაც შეუძლია ესე იგი. ხო, არ ამგონია რომ საქართველოში მას გაუჭირდეს, იმიტომ რომ ის ქვეყნის მიღების ენერგია რომელიც იკავებს მის წარმატებას აბსოლუტურად აქვს, ამიტომაც აუცილებლობა მისი წასვლისა არ დგას. არის ადამიანები რომელიც უბრალოდ აქ ვერ გაჩერდებიან ენერგია ხელს არ უწყობს მას პირიქით. ანუ აქვს შანსები ის რომ აქ იყოს თავის ქვეყანაში და თქვა არ გაიქცეს აქედან. 1972 20 იანვარი. რა არის ჩემი მისია უახლოესი მომავალიო? მე ექვსეთვეს მოერიდოს ამ წლის და განსაკუთრებულად პოზიტიურად შეიძლება ეს წელიწადი გამოყენებული იყოს მისი ცხოვრების სრულად შესაცვლად. ეს წელიწადი მას ააძლევს პოტენციალს, რომ შეცვალოს ის, რისი შეცვლაც ამდენი ხნის მანძილზე მას უნდა და ბედის ბორვალი მას აი ამ წელს ეხმარება. ამიტომაც მისი მისია, რადგანაც არის წინაპრების ენერგიის გამოსწორება, მისი სწორი მისთვის სწორი ურთიერთობის განსაზღვრა საზოგადოებასთან და კონკრეტულად რაც ყველაზე მთავარი არის, რომ ის რაც შინაგანად არასვენებს, ეს არის დაკავშირებული წინაპერთან. წინაპრებთან ეს აუცილებლად წელს უკეთესია რომ განახორციელოს. მის დაბადების თარიღში არის ცოტათი გზა ჯვარედინი აი ამ პერიოდში, ანუ გზა ჯვარედინზე დგას და აი გზა ჯვარედინზე სწორ აბსოლუტურად სწორ მიმართულებას იპოვის მე-7 თვიდან. ამიტომაც არ ინერვილოს, აი ეს მე-7 თვემდე პერიოდი გამოიყენოს, რომ რიგი მოვლენები მოაწეს რიგოს. იმ გოგონა მოგწერა, რომ ამერიკაში ვაპირებო და დიდი მადლობაო. აუცილებელი იქნება მისთვის, რომ თუ საქართველოდან წავა ამერიკაში, წაიღოს ცოტათი ქართული მიწა და მეორე ჩვენ ვასწავლით როგორ გააკეთოს იქ მიწის მიღების რიტუალი, იმისთვის რომ წარმატებული იყოს მისი მოგზაურობა. იქ ჩასვლა მართლაც ხო წარმატებული აღმოჩნდეს. გამარჯობათ, 1 აგვისტო 1996 წელი, რომელი წლისთვის ავიღებ დიპლომსო? ალბათ რამდენი წლიანიც არის, ხო? ის გარგოლი ფაკულტეტი თუ რა დიპლომზეა საუბარი? უნდა აგეღოთ ერთი წლის წინ წესით, მაგრამ ნო ნახეთ როგორ არის პრინციპში. შესაძლებლობა, კარგი შესაძლებლობა გიდგებათ 2 წელიწადში. ანუ 2 წელიწადში აიღებს დიპლომს ეს ადამიანი.
ნახეთ როგორია ცოდნის მიღების გამყარების პერიოდი ეს არის. შეიძლება ეს დიპლომს უკავშირდება, შეიძლება ზოგადად პროფესიულ წარმატებას. ამ პროფესიული წარმატებისთვის იდეალური კარგი პერიოდი იდეალურად ვერ ვიტყოდი, მაგრამ არის 2 წელიწადში, ამიტომ შეიძლება ეს პერიოდი მისთვის იყოს წარმატებული. მოგესალმებით, მაინტერესებს პირადი ურთიერთობა, დაბადების თარიღი გახლავთ 22/03/1993 წელი, თამარი. პირადი ურთიერთობებისთვის კარგი პერიოდი უკვე მის ცხოვრებაში დაიწყო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის წარუმატებლობის პერიოდი, სირთულეების პერიოდი მის ცხოვრებაში დამთავრდა, რომელიც ხელს უშლიდა მიიღწია ამ სფეროში წარმატებას. თუ ესე გამსაზღვრავთ, შემდეგი სამი წელი იდეალურია იმისთვის, რომ პარტნიორული პირადი ურთიერთობები მოაწესრიგოს, დააწყოს და გარკვეულ ჰარმონიაში მოიყვანოს, თუ წარსულიდან უკვე მოახერხა განთავისუფლება. ის გამოცდილება, რომელიც მას წარსულში ჰქონდა, მისთვის არის ხელი შემშლელი, დამაფრკოლებელი, ემოციურად საშიში, ამიტომაც წერტილი დასვით მუქად. შემდეგი გამარჯობაც თამარი 30 წლის 27/12/1991 ზურა არის 31 წლის 14/02/1991 წელი. ამ წყვილის ბედნიერ ცხოვრებაზე მითხარით, საგვარეულოდან ხომ არაფერი მოყვებათ. არის, რომ მე არ ვფიქრობ, რომ რამე დამაფრკოლებელი ისეთი არის ამ ადამიანების დაბადების თარიღში. ერთმანეთს ძალიან გავნან, ერთმანეთს მხარს უჭერენ, არის დამაბალანსებელი სიტუაციები. წეს პარტნიორულ ურთიერთობაში დიდი პრობლემები არ უნდა გქონდეთ, თუმცა რაღაცებს უფრო გვიან იღებენ, ვიდრე სხვა წყვილი, ამიტომაც არ ნერვიულოთ წესით. ეს ურთიერთობა არის კარმული და კარმულ ურთიერთობებში ხშირად არის სირთულეები, დამაფრკოლებლები, თუმცა ეს გვარდება და ურთიერთობა მიდის წარმატებისკენ. ძალიან დიდი მადლობაო, თამარი გვწერს, მიყვარხართო, გაიხარეთ. ეს უნდა ვპასუხოთ, დავიმახსოვრე და ჩვენს გვიყვარხართ. შემდეგი აქეთ ვაკოპირე ფიქიდან, რომ ძალიან ბევრი SMS-ია, მადლობა კიდევ ერთხელ აქტივობისთვის. ხო, კიდევ ერთმა რადიო მსმენელმა მოგწერა, წყვილებთან დაკავშირებით გაინტერესებს, რამდენად შეეფერებიან, თუ შეიძლება რომ შემდეგ გადაცემაში ვისაუბროთ. კი ბატონო. მოგესალმებით, გთხოვთ წაიკითხოთ 1987/16/09 ლანა პირადი მაინტერესებსო. ლანა, თუ პარტნიორულ ურთიერთობასთან დაკავშირებით გარკული ტრამვა არ გაქვთ გადატანილი, რომლის მოგვარებაც აუცილებელი შეიძლება იყოს, ერთი წუთით. ხო, გვაქვს.
ნახეთ როგორ არის პარტნიორულ ურთიერთობაში, ან ზოგადად მისი ოჯახური საგვარეულო გამოცდილება შეიძლება იყოს პრობლემატური, რაც მის პარტნიორულ სასოციალურ ურთიერთობას ხელს უშლის წარმატებას მიაღწიოს. იყოს შემდგარი ჰარმონიული და გარკვეული კატასტროფებისგან მიდრეკილი ეს ადამიანი, უცნაური სიტუაციებისგან, უცნაური სიტუაციური განვითარებისგან, ამიტომაც რაღაცები პროფესიონალურ დონეზე არის მის ცხოვრებაში შესაძლებელი. სავარაუდოდ საგვარეულოში არსებობს ისეთი შემაფერხებელი ფაქტორი, რომელიც მისთვის ცნობილი უნდა იყოს. კითხვა იყო დასმული შემდეგნაირად, აქვს თუ არა შესაძლებლობა, ხო? აქვს შემდეგი ორ წლის მანძილზე. ესეთი ალბათობა მის ცხოვრებაში დგება წელს და შემდეგი ორი წლის მანძილზე პოტენციალი იმისა, რომ პარტნიორული ურთიერთობა მოვიდეს ჰარმონიაში, არსებობს. უბრალოდ რაღაცები არის შეცვლილი თქვენთან უფრო სიღრმისეულად. პრინციპში თქვენთვის წესი ცნობილი უნდა იყოს. ვაგრძელებთ, გამარჯობა, თაკო გემუდარები წაიკითხე. 08-12-1999 წელი, ლაშა, ჯანმრთელობა უფრო მეტად ნერვიული სისტემა და რამდენად დროულად მოვა გონს და თუ მიხვდება, რომ ცდება ჩემთან მიმართებაშიო. ეს მისი დაბადების თარიღია. ეს ალბათ ლაშასი. ირმა გვწერს, არ ვიცი თუ ახლა გვისმენთ, ალბათ გვისმენთ, იმიტომ ძალიან ბევრჯერ გამოიგზავნა ეს SMS-ი და გემუდარები წაიკითხეთო, გამარჯობაო და 08-12-1999 წელი ლაშა. ალბათ ლაშაზეა საუბარი, ჯანმრთელობა, ნერვიული სისტემა და რამდენად დროულად მიხვდება, რომ ცდება ჩემთან მიმართებაშიო. ქალბატონი გვწერს, ირმა. რა არის, რომ რადგანაც მის დაბადების თარიღში დადებითი ენერგია მარტის თვიდან უკვე შემოვიდა, ანუ არც იგი დრო არის გასული, წესით შემდეგი პერიოდის მანძილზე უფრო უნდა მოვიდეს ჰარმონიაში და დალაგდეს მისი ფსიქოემოციური ფონი. რადგან სიტუაცია უფრო სიღრმისეულად ახლა არ შემიძლია შევაფასო, იმიტომ რომ ვერ მივხვდი მის დაბადების თარიღია. ხო, თუ ეს არის ლაშას დაბადების თარიღი, ამ შემთხვევაში მისთვის პერსპექტიულად ჰარმონიული პერიოდი დაიწყო, რაც მის მდგომარეობას მოაწესრიგებს. თუ ეს არის ქალბატონის დაბადების თარიღი, ისევე ესე მისთვისაც კონკრეტულად რომ დავსვათ კითხები, ალბათ მისთვისაც არის უფრო კარგი პერიოდი და თუ ეს სიტუაცია მისთვის არის ძირითადი შემაშფოთებელი, აუცილებლად გამოუსწორდება. შემდეგ ძალიან გთხოვთ, ჩემ წაიკითხეთ. 1993 წლის 25 თებერვალი, მაკა, პირადი მაინტერესებს ქორწინებისთვის ხელსაყრელი დრო როდის არის, საერთოდ თუ არის შესაძლებელი და ფინანსებია. ნახეთ, ეხლა თუ უკვე გვინდა რომ ქორწინება ის დღე ავარჩიოთ, ეს სხვა ამბავი არის. მაშინ ორივე პარტნიორის დაბადების წელი არის, ხო, საჭირო? ხო, თარიღი სრული არის საჭირო, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ცხრიანი, ანუ ცოტათი გართულებული ამბებია. პარტნიორული ურთიერთობისთვის მას ჭირდება გარკვეული ნეგატიური ენერგიის განგანწმენდა, რომ მისთვის პარტნიორული საცხოვრებლო ურთიერთობები იყოს ჰარმონიული. წესით მოდი ესე ვიტყვით, რომ ორ წელ ნახევარში იქნება მისთვის იდეალური პერიოდი, მაგრამ გარკვეულ წლებში არის თვეები, როცა კარგი იქნება. ორ წელ ნახევარი. მოგესალმებით, მაქვს პრობლემური ქორწინება და მაინტერესებს ცვლილებებისთვის და სიახლისთვის თუ არის ხელსაყრელი წლევანდელი წელი. ქრისტინე, 37 წლის, 08-02-1995 წელი. ქრისტინე, თუ არისო ხელსაყრელი? ცვლილებებისთვის და სიახლეებისთვის.
წელიწადი მისთვის არის ჰარმონიული და დადებითი პერიოდი, როცა მის ცხოვრებაში ბევრი რაღაცა იცვლება და თითქმის შემდეგი წლებით და ეს წელიც არის ეს თქვათ მოჭიმული იმაზე, რომ წარმატებული ცვლილებები მის ცხოვრებაში იყოს და უნდა გამოიყენოს. კი ბატონო, კარგი პერიოდი იმის, რომ რაღაცები კონკრეტულად შევცვალოთ ცხოვრებაში. Так и дево ორი SMS წამოვიკითხოთ და შემდეგ კვენელნელა დასასრულს უახლოვდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა, თუმცა მე მინდა შეგახსენოთ, რომ ყოველ ოთხშაბათ 5 საათზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ გადაცემა გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორ როდიშარიასთან ერთად. გამარჯობა უდიდესი პატივისცემა ბატონ ანზორს ჩემგანო. ჯუნა გწერს, გთხოვთ მითხარით და დამამშვიდეთ. დავოჯახდებით როდისმეო, ესე იგი ბიჭი და გოგონას წლები არის 18 11 85 წელი, ეს არის ბიჭი და გოგო 24 12 88 წელი. მადლობა კიდევ ერთხელ აქტიურობისთვის ჩვენს მსმენელს. შეუძლებელია ყველა SMS სამოკითხვა, თუმცა ყოველ ოთხშაბათს ჩვენ გაძლევთ საშუალებას იმისა, რომ გაგიმარტივოთ ცხოვრება, გაგიხალისოთ. ასე რომ აუცილებლად ჩამოგვიერთდით 5-ზე ოთხშაბათს გადაცემა გზა ჯვარედინი. ნახოთ აბა წყვილს რა ბედი უწევია. დიახ, ნახეთ როგორ არის ამ ადამიანებს ბედის წერის თბიჯაჭულობა აქვთ ერთმანეთზე. ჩვენ ამას ვსახით კარმულ ურთიერთობას, როცა დაშორებაც არ შეუძლიათ და ერთადაც ვერ ტკბებიან ურთიერთობას. აი მაგ შემთხვევაში რა ხდება? აი მაგ შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა პარტნიორები ყავდეთ, მაგრამ ერთმანეთისკენ მიილტვოდნენ. რთული სათქმელია. ამ ეს ურთიერთობა გამოვა თუ არა, იმიტომ რომ სიტუაციური წყობა, გარემოება ამ ურთიერთობას არ აძლევს საშუალებას კონკრეტული ფორმა მიიღოს. უფრო მეტად უკეთესია ეს გამოცდილება სასიყვარულო ურთიერთობისა, გაუშვათ და ახალ ურთიერთობას შეხვიდეთ. მართალია ხა ის თულია კი თქვენი მხრიდან, მეც რომ მომესმინა ახლა რატო როგორ, თუმცა აი ამ დენი წლის მანძილზე გამოცდილების მიხვდებით ის, რომ ერთმანეთს სხვათაშორის თქვენ ძალიან კარგი რჩევები მიეცით მაგ შემთხვევაში წყვილებს წინა გადაცემის დროს, როცა ვერ არ შეგეძლია დაშორება, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული რიტუალები, შეგძლიათ ნახოთ ჩვენი წინა გადაცემა და მე ესე ვურჩევ ამ ადამიანს ყოველ შემთხვევაში, რომ თუ ხედავს იმას, რომ აი ეს ურთიერთობა რაღაცა პერიოდის მანძილზე ორივისთვის მტკივნეულად ვითარდება, ნუ რაღაცა მიმართულება უნდა მიცეს. თუ უბრალოდ ორივე მოლოდინში არიან და გარკვეული სიტუაციები უნდა გამოსწორდეს იმისთვის, რომ ერთად იყვნენ, მაშინ ხო შეიძლება, თუმცა შეთავსება აქვთ, კარმული წვილია და ეს შეიძლება რომ გადაარჩინონ. კი, სახელი ამ პარტნიორულ ურთიერთობას აქვს ესეთი, რომ ერთად გვინდა ვიყოთ, მაგრამ არ გამოგვდის ხოლმე რაღაც სიტუაციების გამო. გასაგებია და კიდევ ერთს ვუპასუხოთ. რამელი სამ წელში ჯანმრთელობა, ფინანსები და კარმაო? გუგული, მადლობაო და უი წელი რატო არის მითითებული. ყოველ ოთხშაბათს ეს დავაკოპიროთ, იმიტომ რომ დენი SMS-ია, რომ ვერ ხერხდება ყველა სამოკითხვა და ერთ-ერთ რადიო მსმენელსაც დაუკმაყოფილოთ კითხვა და შემდეგ დავასრულოთ და შეგვიძლია აქვე უნავდა გიყვარს იმის. კი, იმიტომ რომ ვერ წარმოედგენ მთელი კვირის განმავლობაში, ახლა როცა ეთერი მომიწევს, ანუ პარასკევს შაბათს, მე მწერე, მე მეკითხებია და ზოგჯერ გამიშდება კიდე სურვილი ხოლმე, რომ ხوار გადავრეკო, ანუ თქვენთან ხوار დავრეკო და ხომ არ კითხო და რა ბედიელი, იმიტომ ძალიან მინდა რომ რა ჩება მეტ ადამიანს დავეხმაროთ და შეგიძლიათ ნახოთ კიდეც ჩვენო ძვირფასო მსმენელო, ძალიან ბევრი SMS-ია და შეუძლებელი
პირველი ერთ გადაცემაში ამოვიკითხოთ, სწორედ ამიტომაც არ დაიდარდო ყოველ 4 შაბათს 5 საათზე გეპატიჟებათ გადაცემა გზაჯვარედინი და თქვენს კითხვებს პასუხს გასცემს ეზოთერიკოსი აზოროდიშარია თაკო მელიქიშვილთან ერთად. ყოველ 4 შაბათს გელოდები, უდიდესი მადლობა თქვენ, გთხოვ, კითხე. 1986 წელი, 1 ოქტომბერი, როგორი იქნება კარიერა და პირადი ბიზნესი, რაც მეურნეობასთან არის დაკავშირებული, გამიმართლებს? აი ეს არის. ბარიატრიას ვაპირებთან. ასმატ კუბლაშვილი. პერიოდი კარგი არის, შემდეგი ორი წლის მანძილზე იმისთვის, რომ ფინანსური, კარიერული თუ აი სამსახურეობრივი ამბები წინ წაიყვანოს. სამი წლის შემდეგ გვაქვს პრობლემატური ერთი წელი, როცა თავი უნდა დავიზღვეთ და ეს ორი წელი მაქსიმალურად გამოყენებით, ის წელი უნდა დავისვენოთ და არ უნდა გავრისკოთ. ამიტომაც ძირითადი ამბები, რომელიც საჭიროებს გამყარებას, განვითარებას, სრულყოფას, აი ამ ორი წლის მანძილზე გაწერეთ და გააკეთეთ, რომ შემდეგი მესამე წელი, ესე ვთქვათ, იყოს დასვენებული, იმიტომ რომ პერიოდი არის ცოტათი პრობლემატური. შემდეგ ისევ გრძელდება წარმატების მომენტები. აი ამ ერთმა წელმა თუ ჩვენ ხელი არ შეგვიშალა ამ ყველაფერში, ყველაფერი კარგად იქნება. ეს ორი წელი კარგი გაქვთ. ყველაფერი კარგად იქნება. თუმცა მის დაბადების თარიღში, რადგანაც არის ეს ხელის შემშლელი ფაქტორი, მე მას ვურჩევ, რომ ფულის მომზიდავი თილის მატაროს, ბარაქის თილის მოდა, ყველაფერი კარგად იქნება. და აქვე ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე მინდა გახსოვთ, ძალიან ბევრი კითხვები რჩება ხოლმე, პასუხი გაუცემელი იქნა გამომდევა, დრო ფაქტიურად არ გვაქვს. ასპიროზას საკონტაქტო ტელეფონის ნომერი მინდა გავაჟღერო ჩვენი გადაცემის ფარგლებში. 577-212-767 იყო ასევე კითხვა დასმული აი ამ თილისმასთან დაკავშირებით, სხვადასხვა ფერის, და თქვენ შეგიძლიათ დაეკონტაქტოთ Facebook გვერდზე, ანუ fan page-ი არის ასპიროზა, სადაც შეგიძლიათ მიწეროთ ნებისმიერ დროს, შეუკვეთოთ ის კონკრეტული თილისმა. შეიძლება მოხდეს. და არის ადგილზე მიტანის სერვისი, ანუ რამოდენიმე SMS თილისთან გამოიგზავნა და ესე იგი დავაზუსტეთ, რომ ის სამაჯურები, ანუ ის თილისმები, რომელიც გსურთ, და თქვენ ასევე აღნიშნეთ აი რომ ეს კონკრეტული თილისმები, რომელიც შეიძლება ადამიანმა ასპიროზაში შეუკვეთოს, პლუს უნდა იყოს დამუხტული. აი ეს დამუხტვა როგორ ხდება? შემდეგ ანუ თქვენთან უნდა მოვიდეს თუ ისედაც დამუხტული იქნება, როცა ადამიანს შეუკვეთოს დამას? ნახეთ, ჩვენ გვაქვს ენერგეტიკული გამწმენდის სანთლები, რომელიც ადამიანს ან აშორებს ნეგატიურ ენერგიებს, მავნე ზემოქმედებას. ამის რეცეპტი თუ როგორ ხდება, ყველაფერი ზეწერი. რაც შეეხება ქვები, ყველა ქვები, რომელიც ჩვენს ცენტრში არის, ჩემს მიერ არის დამუხტული, გააქტიურებული. ან დამატებით თქვენ მას უკვე აღარ ჭირდება. იგივე აი ამ წითელი ფერის ძაბს, სხვადასხვა ფერის ძაფებზე რო იყო ლაპარაკი. ნუ ცენტრშია ჩვენთან შეძენილი, არაფერი არ ჭირდება, მასე უკვე ყველაფერი ჩატარებულია, მაგრამ ნუ იმ შემთხვევაში, როცა სხვაგან შეიძლება, ალბათ უფრო კომფორტული იქნება თქვენთანვე შეძენა, იმიტომ რომ დამუხტული გამოდის. დამუხტო და კი ბატონო, ასე რომ შეგიძლიათ მიწეროთ ასპიროზას fan page-ზე, Facebook-ზე იპოვით და შეუკვეთოთ, არის ადგილზე მიტანის სერვისი და ამით გაიხარებ და გაილამაზებ თითოეულ დღეს. ის რიტუალების დავიმახსოვროთ აუცილებლად, ვინ ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთა, თუ როგორ უნდა დავიწყოთ დღე, დილა, თითოეული დღე, რომ იყოს წარმატებული, ბედნიერი და სიყვარულით სავსე ჩვენთვის. ასპიროზას საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. ხოლ გაიხარეთ აუცილებლად, ბევრი იცინეთ, ბევრი გაახარეთ. და ხეები დავრგოთ. ხეები დავრგოთ და ვიყოთ ბედნიერები, გილოცავთ ხარების დღესასწაულს და სულ გახარებულები, ბედნიერები იყავით თქვენ, თქვენი ოჯახის წევრები და ყველა საქმეში და ყველა წამოწყებაში მიგეხციოთ წარმატებას. მე ანზორ დიშარია ამ გადაცემის სახელით გისურვებთ ყოველი საუკეთესო. მეც ასე მინდა მოდიოდეთ წინასწარ ხვალინდელი დღე და ძალიან მიხარია რომ ესე წინა დღეს დაიმხრეთ.
დაემთხვა ჩვენი გადაცემა და ფაქტობრივად ძალიან ბევრი რჩევა ამ ორი გადაცემის განმავლობაში. ჩვენ მივეცით ჩვენს რადიო მსმენელებს ის, რომ უფრო მეტად გახარებულები იყვნენ ცხოვრების გზაზე და აქვე დავაანონსოთ, სანამ დავემშვიდობებოდეთ, შემდეგი გადაცემის თემა. Ну, აქ იყო საუბარი, რომ აინტერესებთ შეთავსება რამდენად ხდება წყვილებს შორის და რა გვექნება ზოგადი თემა და პლუს ალბათ წყვილების თემასაც დაუთმობთ. იცით რა არის, რომ მე მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ ჩემო თანაწამყვანო ესეთი პოზიტიური და მზრუნველი რო ხართ ჩვენი მაყურებლის მიმართ და შემდეგი თემა იქნება პროგნოზი შემდეგი ერთი კვირის ურთიერთობები რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი მაყურებლების სურვილები და ვისაუბროთ შეთავსება ურთიერთობა როგორ ხდება ეს შეთავსება როგორ შეიძლება ჩვენთან გამოვითვალოთ მოდით ვასწავლოთ ცოტათი გამოთვლები და აღვხსნათ როგორ შეიძლება ამ ყველაფრის მართვა და პარტნიორული ურთიერთობები ძირითად სფერო რადგანაც არის ინტერესი შემდეგი კი ბატონო, ძალიან კარგი, გავახარებთ, დაწუნებული ვარ ჩვენს რადიოსთან. და მოდის ძალიან მნიშვნელოვანი დღეები, მნიშვნელოვანი კვირა. და ამიტომაც ჩვენ ვისაუბრებთ ეს პერიოდი როგორ უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად. დიდი მადლობა, დასასრულს მივახლოთ ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი ჩვენ მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით.